გერმანიაში დასაქმებული საქართველოს მოქალაქეები სამშობლოში დაბრუნდნენ. მათი განცხადებით დამსაქმებლები მათ კონტრაქტით გათვალისწინებულ ვალდებულებებს არ ასრულებდნენ და საათში 8 ევროს ნაცვლად 2 ევროს უხდიდნენ. დაზარალებულებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პროფკავშირების წარმომადგენლები დახვდნენ. საქართველოში დაბრუნებულები სამართლებრივ დავას აპირებენ და გეგმავენ დამსაქმებელ კომპანიას მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურება მოსთხოვენ. ათი დღის განმავლობაში ფაქტიურად ჩვენ შედეგი ვერ დავინახეთ. თქვენც ყველამ კარგად ნახეთ რა სიტუაციაში გვიწევდა ცხოვრება და ანალოგიურად მუშაობა და არავის, აი ფაქტიურად არავის არ გაუჟღერებია ტრეინინგებზე, როდესაც ჩვენ გვიტარებდნენ დასაქმების სააგენტოს ხელმძღვანელები, რომ ჩვენ მოგვიწევდა იქ ასეთ პირობებში ცხოვრება და ასეთ პირობებში მუშაობა. არა ადამიანური პირობები იყო. ყველანაირად დაერგვა ადამიანის უფლებები. ასეთი ველური და ტრაფიკინგული შრომისთვის და ასეთი კოლონიალური შრომისთვის ჩვენი არ წავსულვართ. ჩვენ მზად ვართ, ჩვენი პარტნიორები გერმანიის პროფკავშირებთან ერთად იქ დარჩენილებსაც ყურადღება მიაქცია და აქაც პარალელურად სამართლებრივი ბრძოლა გავმართოთ და ამ ხალხს აუნაზღაურდეს ის ზიანი, რაც მიადგათ და ის ვალები, რაც უკვე ბოლო პერიოდ ჩვენახერს გამოაჩი აღმოაჩნდათ გუშინდელი ბილეთების ფულით უკვე ვალებით არიან წამოსულები ეს ხალხი და ბოლომდე ვიბრძოლებთ